სადაზღვეო პაკეტში ცვლილებები 218 დადგენილების ბენეფიციარებისთვის შევიდა, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას შეუერთდნენ, რომელთა რაოდენობა დაახლოებით 400,000-ია. ესენი არიან სოციალურად დაუცველი მოსახლეობა, დევნილები, პედაგოგები, სახელმწიფო პრემიის ლაურეატები, ბავშვთა სააღმზრდელო დაწესებულებების და მცირე საოჯახო ტიპის სახლების ბენეფიციარები, ტრეფინგინგის მსხვერპლად აღიარებულები და გალის ტერიტორიაზე მდებარე საგანმანათლებლო დაწესებულების პედაგოგები. ის ადამიანები, რომლებიც კერძო სადაზღვეო კომპანიების მიერ დაზღვეულების სახელმწიფო დაფინანსებაზე გადავიდნენ. ახალი დადგენილება ქვეყანაში მოქმედი სამედიცინო დაწესებულების მიერ იმ თანხების თანაბრად ათვისებას ითვალისწინებს, რომელსაც საკუთარი მოქალაქეების ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად სახელმწიფო ხარჯავს. 2014 წლის 1 აპრილიდან ცვლილება შევიდა სადაზღვეო სფეროში, კერძოდ 218 დადგენილების ბენეფიციარები შეუერთდნენ საყოველთაო დაზღვევას, ანუ გადავიდნენ საყოველთაო დაზღვევაში. ისინი გადმოვიდნენ ამ საყოველთაო დაზღვევაში იგივე პირობებით, რა პირობებითაც სარგებლობდნენ 218 დადგენილების საფუძველზე. ანუ ფაქტიურად რაც უფინანსდებოდათ მათ იმ პირობებში, კერძო სადაზღვევო კომპანიებში, იგივე დაფინანსებას მიიღებენ ეხლაც. პლუსები აქვს ამას იმ ხრივ, რომ ამ ცვლილებას, რომ თუკი მანამდე კონკრეტულ სადაზღვეო კომპანიის საავადმყოფოში უნდა მიიღოთ აუცილებლად მომსახურება ამ ბენეფიციარებს, ეხლა უფლება აქვთ ისინი დარეგისტრირდნენ თავიანთ სასურველ სამედიცინო დაწესებულებაში და სწორედ იქ მიიღონ მომსახურება. პროგრამის ფარგლებში ეს ადამიანები სამედიცინო მომსახურების უცვლელი პირობებით ისარგებლებენ. ბენეფიციარები მათ ხელთ არსებული ჯანდაცვის პაკეტით შეუერთდნენ საყოველთაო დაზღვევას, თუმცა პაციენტი ამიერიდან იმ სამედიცინო დაწესებულებაში მიიღებს მომსახურებას, რომელზეც არჩევანს თავად გააკეთებს. შეზღუდვები მოიხსნა ტერიტორიულ ორგანოებთან დაკავშირებითაც. მთავარია მოქალაქემ რეგისტრაცია სასრულ კლინიკაში გაიაროს, რისი საშუალებაც აქამდე არ ჰქონიათ. კერძო სადაზღვევო პაკეტით ისინი კონკრეტულად მითითებულ დაწესებულებაში გადიოდნენ კურნალობას. 1 ივლისიდან 6 წლამდე ბავშვები და პენსიონერები შეუერთდებიან საყოველთაო დაზღვევას.